არონი ხათრი, ინდური ხალხური მედიცინის ექსპერტი და არონი ხათრი სადაურია ბიჭო? გინდოელი. ვეტყვი რომ მისგან ფეხმძიმედ ვარ. ფეხმძიმეთა ვარ და ისაც ინდოელმა დამაფეხმძიმა. ქცე. ალო? ადურ გამარჯობა, როგორა ხარ? კარგად, რომელი ხარ? ეხლა რომელი ვარ? რო დამაფეხმძიმე, მაშინ არ გახსოვს და რომელი ვიყავი? არუ, შენგან დავრჩი ფეხმძიმედ. არუნ. ძონია. ახალი დაოჯახე. არუნ, როგორი ჩუმი ხარ არა და გუშინ არ იყავი ეგეთი რომ მელაპარაკებოდი. არუნ! დაიბრიდე ჩემი ხმა, ანუ არ გთიშავდა, გული წაუვიდა რა. მე გეხოცები კიდე და ცოტა გახდა. ვაიმე ბიჭო, ახალი დაოჯახებულია. ცუდად გახდა? ცოლი. გვერდზე რო დადის, მაშინ ვერ ფიქრა. რომ დამაფეხმძიმა და მიმატოვა. გეუბნები, არუნი ინდოეთში დაბრუნდა. აღარ იღებს. თან ისეთი გახარებულმა დაურეკე რომ ფეხმძიმედ იყავი რა. მე ხო მართლა დავიჯერ რომ მუცელზე გიყურებ ფეხმძიმედ ხო აღარ იღებს, არუნი აღარ იღებს. ერთი ინდოელით ნაკლებია საქართველოში.